გამარჯობა, კონტრშეტევა მორიგი ეპიზოდი დაბრუნდა დღეს კიდევ ერთ ძალიან მაგარ ტალანტს გაგაცნობთ. ბორჯომში მაგარი ბიჭი ვიპოვეთ, ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა, ბოლომდე უყურეთ, ჩაუჯექით, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ. ახლა კი გადავიდეთ პირველ თემაზე, დასახელდა ნაკრების შემადგენლობა და მეტად იმას მინიმუმ ორი შენიშვნა გვაქვს. პირველი არის დაცვასთან დაკავშირებით. დაანონსდა ხიზანამას თქვა პრესკონფერენციაზე, რომ ძალიან ისე კაცრად 4-3-3-ზე გადავედით, მაგრამ მარცხენა მცველი გუნდში არ ვყავს. მაგრამ შემდეგ ესპანეთთან ისე 5 მცველზე დავბრუნდით. ახლაც ეგრე იქნება, ეგ ამბავი დარწმუნებული ვარ. თუმცა აი ბულგარეთთან მაგალითად მოსაგები თამაში არის, აწი დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს, რას ვიზავთ, მაგრამ მოსაგებია თამაში და მარცხენა მცველი არ ვყავს. ხო, მაგრამ თუ პრინციპულები არიან ნაკრების მცველები, თუ გადადიან 4 მცველზე, მაშინ რატო აღარ ვიძახებთ მარცხენა მცველს? ანუ ტიპიური განაპირა მცველი არ ყავს ნაკრებში ხა. ეგ კითხვა რომ დასვა პრესკონფერენციაზე, რამდენად ხარ დარწმუნებული რომ პასუხს მიიღე. რაღაც მაგარი თრეში პასუხი იქნება. და აზრიც არ აქვს რა. ცენტრალურ მცველებშიც აი მაგალითად ლაშადვალის არ ყოფნაც ცოტა კითხავს ბადებს ჩემთვის პირადად რა, იმიტომ რომ გაცილებით ტონუსშია ეხა და ყველა მატჩს 90 წუთს თამაშობს და წინა პაუზაზე უფრო მეტად არისო პრაქტიკით, ვიდრე ახლა. და რავი ეხა დატოვა მიღმა რა. ხო, ნუ მათ მაინც კონკურენცია არის ცენტრალურ სიახლე მცველებში. არის. მაგრამ აი მარჯვენა მცველზე კაკაბაძე არის ძალიან კომფორტულ ზონაში. წინა პრესკონფერენციის მე თურქეთთან თამაშის მერე კომფორტული ზონა ახსენს სანიოლმა და თვითონ უქმნის იგივე კაკაბაძეს კომფორტულ ზონას, იმიტომ რომ როცა არ ყავს კონკურენტი, ანუ ხო, თუ მართლა მესი და რაღაც ძალიან სუპერ ის არ ხარ პროფესიონალი, დუნდები რა ფეხბურთელი ნებისმიერ ადამიანს მოვა ეგეთი რამე ცოტა კონკურენტი არ ყავს გვერდით, ნუ ისია რა, ცოტა ეშვება რა და ამიტომ ეს კონკურენცია არის მნიშვნელოვანი. თუ გვინდა რაღაც მართლა ამბიცია გვაქვს რომ სოფლიო ჩემპიონატზე გავიდეთ ან რაღაც წინ წავიდეთ, ну კონკურენცია გვჭირდება ყველა პოზიციაზე და ამაზე მაქსიმალურად უნდა იზრუნდეს თვითონელობა. მაგაზე გიპასუხებენ რომ ცოტნე კაპანაძე ძალიან საინტერესო ბიჭია, სლოვაკეთში ძალიან მაგრად თამაშობს. ეს აგრესიულია შეტევაში, ტექნიკურია, ეს ბრძოლის სულისკვეთება აქვს და ძალიან საინტერესო ბიჭია და იგივე ივნისში რო იყო ამ ხელნაწერში არ გამოიძახა და რავი ლოგიკას ვერ ვიგებ რა. გოჩოლეიშვილს იძახებს და გოჩოლეიშვილი უბრალოდ გოჩოლეიშვილი როგორ არის მარჯვენა მცველი? ან ფეხბურთია. ხო, ცოტა რაღაც ცოდნა თუ გვაქვს, გოჩოლეიშვილი არ არის მარჯვენა მცველი. თუმცა პასუხი გაქვთ. არის კარგი მარჯვენა ლატერალი. ან სადაც თამაშობს ჰამბურგში, ჰამბურგში იმიტომ თამაშობს კარგად, რომ იმ პოზიციაზე თამაშობს, თორე შარშან კოპენჰაგენში რო იყო ვერ ითამაშა, ორივე ფლანგზე ეთამაშა დაცვაში, მაგრამ ვერ ითამაშა რა. ბოლოს ნახევარდაცვაში ყავდა არ არის ეს მაგის პოზიცია რა. რა თუნდა ამას ის მათემატიკის ცოდნა. ხო, ნუ ესე უყურებენ ფაქტია და წეღან შენი არ იყოს თრეში არის ყველა პასუხი ეგეთ წვავე, მაგრამ საჭირო, აი ნაკრებს რო გამოადგება ისეთ პასუხს დასვამ, რომ ღრმა ანალიზი არის საჭირო, პასუხი არის თრეში. კიდე სანილოთან მაქვს ერთი კითხვა. თვითონ თქვა თურქეთთან თამაშის მერე რომ კომფორტის ზონაში ვართ, ევროპის ჩემპიონატის მერე გრძელდებაო და ევროპის ჩემპიონატის მერე ორი ჯგუფური ეტაპი ვითამაშეთ ჩვენ. ორივე ჩავაგდეთ და რამდენი შეკრება გაიმართა. თუ ამ ხელა პერიოდში ნაკრები ვერ გამოვიდა ამ კომფორტული ზონიდან, ეს რაღაც ის ხوار ექსპერიმენტებს ვატარებთ თუ რა ხდება. ექსპერიმენტი შეიძლება ჩაატარო ბორდოში, ხა იქ მეხუთე ლიგაში არის გავარდნილი, იქ შეუძლია ჩავიდეს სანილო, ჩაატაროს ექსპერიმენტი და ამოვიდნენ ზედა ლიგაში. ეს საქართველოს ნაკრებია, ხო? თან ევროპის ჩემპიონატი აქვს და თამაშები რაღაც ის ხوار ვართ. ანუ რაღაც ძალიან დაბალი დონის ნაკრები ხო, თან პროგრესირებს რა. საუბარი თუ გვინდა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა ეხა ოდნავ გამარტივებულია, ვიდრე ადრე იყო, იმიტომ რომ გუნდების რაოდენობა გაიზარდა და კლასიკური შესარჩევიდან თუ გავალთ მეორეზე მაინც ეგ შეიძლება რეალურ პროგრესად და ერთა ლიგიდან C-დან და D-დან ვეღარ გავალთ, იმიტომ რომ B დივიზიონში ვართ უკვე. და ეგეთი მარტივი მეტოქეები აღარ გვეყოლება საბერძნეთი რომ ყველაზე ძნელი მეტოქე შეხვდა ბოლო 3 წელიწადში ხო, ერთა ლიგაზე ვინც ვნახეთ, საბერძნეთად ძლიერი არავინ არ ყოფილა. ეგ იყო რა. ოდნავ ძლიერები ვინც მოგვიწია, ну რაც მოგვივიდა ვნახეთ. და კიდე ნაკრების ფეხბურთელები თუ კომფორტულ ზონაში არიან, როგორც სანიოლმა თქვა, მაშინ მე ესე ვიტყვი ნაკრების ფეხბურთელებს, რომ ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ გავედით, იქიდან გამომდინარე რომ დაგვეხმარა UEFA რომ შეიქმნა ერთა ლიგა, თორე კლასიკური შესარჩევი ჩვენ არ ვართ იმ დონის ნაკრები, რომ პირდაპირ გავიდეთ. რა ის გამოჩნდა იგივე ამ შესარჩევს იგივე წინა შესარჩევს შეხეთი და ხო და არ ვართ ძელი ისეთი დონის ნაკრები, პირდაპირ გავიდეთ რა ევროპის ჩემპიონატზე და ფეხბურთელები უნდა გაიაზროს რომ მარტო მათი დამსახურება არ არის. ანუ UEFA-ს დაგვეხმარა რა ის რო შეიქმნა ახალი გზა რა ევროპის ჩემპიონატზე მოსახვედრად. და რეალურ პროგრესისთვის რაც არის საჭირო, ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ უფრო მეტად კონტაქტურები გახდებიან და იქნება პრობლემებზე საუბარი და კითხვებზე, რომლებიც ისმება, არა მარტო ჩვენგან, ბევრი სხვა ჟურნალისტიც ვამს კითხვას, ადეკვატური და ისეთი რა, ცოტა ღრმა და ანალიზის შემცველი პასუხები უნდა იყოს რა. კიდე იმაზე მინდა ვთქვა. თორე ძალიან ამ თაობას დასაკარგეთ რომ ნამდვილად არ აქვს, რო ავიღოთ ეხა შემდეგი ევროპა 28 და 30-ის მსოფლიო. ეს ორი ტურნირი არის. ამ ორი ტურნირის შემდეგ უკვე ძალიან ასაკში იქნებიან და
შეგიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს თაობა ჩაივლის რა და ეს ერთი ევროპა იქნება თამაშები. იმედია შემდეგი ეპიზოდში ჩაიწერება სანიოლი აღარ იქნება ნაკრების მწვრთნელი, თორე ჭაობისკენ მივდივართ, იქნა ამოსვლა მე ძალიან რთული იქნება. ძალიან მეჭვება, ეგ ამბავი მოხდეს, მაგრამ ნახოთ. ახლა მინდა სანდრო ნარიმანიძეზე ვისაუბრო, რომელიც სლოვაკეთში თამაშობს და ძალიან პროგრესირებს. რაღაც ბევრი კომპონენტია რაც დახვეწა სანდრომ, ერთ-ერთი არის მაგალითად ის რომ კუნთის მასა მოიმატა 3 კილოგრამ-ნახევრით მოიმატა კუნთის მასა და სლოვაკეთში ზოგადად ფიზიკურ მომზადებას ძალიან დიდი აქცენტი კეთდება და ამ მიმართულებით პროგრესი აქვს. გარდა ამისა, საქართველოს ჩემპიონატის მთავარი მინუსი არის ის, რომ ინტენსიური თამაში არ არის და ფეხბურთის მოდუნების საშუალება მომზადებაც. სლოვაკეთში ამ ხრივ ბევრად, სლოვაკეთი არ არის რაღაც ტოპ ლიგა, მაგრამ როცა მიდიხარ ეტაპობრივად რაღაც ტოპ ლიგისკენ, კარგი გზა არის, რომ ეგრეთ წოდებულ ტრამპლინად გამოიყენო, მით უმეტეს როცა იგივე სანდროს თანაგუნდელები ზაფხულში ერთი საფრანგეთში გადავიდა, მეორე ბუნდესლიგაში გადავიდა და კარგ ჩემპიონატებში მიდიან და ანუ ამ კარგ ტრანსფერებს აკეთებს მოკლედ ჯილინა რა და კარგი ვარიანტია სანდროსთვის. და ამ ინტენსიურ თამაშებს ძალიან მიეჩვია და ეხა უფრო კონცენტრირებული, უფრო კარგადაა ჩართული და მოდუნების საშუალება არ აქვს, განსაკუთრებით როცა ლიდერებს შორის არის თამაში და ნუ მოკლედ კარგად მიდის რა და იგივე მოკლე მანძილზე ფეთქებადობა ტრენაჟორებზე ბევრს ვარჯიშობს ფიზიკურად და მოკლე მანძილზე ფეთქებადობა აქვს მომატებული და ძალიან მნიშვნელოვანი სწრაფი არის, მაგრამ აი ეს მოკლე მანძილზე ფეთქებადობა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ იქ ორთაბძოლებში და ასე შემდეგ და სხვადასხვა გურამ კაშიასთან აქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია. ხშირად ესაუბრება და სხვადასხვა რჩევები, მაგალითად ვიტამინების მიღება, იგივე ჯარიმის ზღვარზე თამაში, როცა ფორვარდს უნდა უბიძგო რაღაც დონეზე, მაგრამ არა ისე რომ ჯარიმა დაიდოს და ეს გამოცდილებით მოვა და თან როცა კაშო გიზიარებს ესეთი გამოცდილების ფეხბურთელი გიზიარებს ცოდნას, შენც როცა მონდომებული ხარ და თან სანდრო ისეთი ტიპია, რომ აი როცა სკამზე ზის, არ არის გაბრაზებული, არამედ თუნდაც საუბრობს, რომ გაიგოს რა არის მიზეზი, რომ გამოასწოროს ეს რაღაც ხარვეზები და დაიხვეწოს და უფრო წინ წავიდეს. შემტევებზე გადავიდეთ. ეხლა ძალიან ბევრი შემტევი არის გამოძახებული ამ ორი მატჩისთვის. აი ეგ არის უცნაური, რომ მარცხენა მცველი არ არის გამოძახებული, მარჯვენა მცველი ერთია გამოძახებული და ამდენი შემტევი ყავს გამოძახებული. აი ამ ლოგიკას მე ვერ ვიგებ. ხო, ანუ რაღაცის გადასწორს აპირებს შეიძლება, ანუ ბულგარეთთან, ესპანეთთან 99% ალბათ იგივე იქნება 5-3-2, თან მარცხენა მცველი არ ყავს, წიტას დააყენებს ალბათ იქეთ რა. იური ტაბატაძე გამოიძახეს ნაკრებში, კაია რომ შედგება მის დებიუტი, თუმცა ჩემი აზრით ოქტომბრის სანაკრებო პაუზაზე უნდა ყოფილიყო ეროვნულში, იმიტომ რომ ძალიან კარგი სტარტი ჰქონდა კადისში, კარგ ფორმაში იყო, თან პოზიციიდან გამომდინარე ორივე ფლანგს თამაშობს. ვესაუბრეთ ჩვენ ტაბატას და განახებთ შემდეგ კადრებსაც. ეგეთი ფეხბურთელი უნივერსალი, რომელიც მარჯვენა ფლანგიდან უტევს საქართველოს ნაკრებში, ნუ არის ზურიკო დავითაშვილი მარტო, რომელსაც შეუძლია ყველგან თამაში. რომელიც არ არის მარჯვენა გარემარბი. არ არის მარჯვენა გარემარბი და თან ახასიათებს ზურიკოს რა, მათ ჩაგდებით თამაშობს ხოლმე პერიოდულად. ძალიან მაგარია და მე შეიძლება ცოტა ჩაიკარგოს რა და კონკურენციის ამბავში ტაბატა იქნებოდა იდეალური წინა მატჩებში, თან წინა ორ მატჩს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ხო ნუ რაც არის ეგ არის, ნახოთ ეხლა რამდენ დროს მიიღებს, სავარაუდოდ ბულგარეთთან მაინც ათამაშებს და ესპანეთთან ცვლილებაზეც წესით გამოიყენებს, თან ესპანეთში თამაშობს თვითონაც და ზოგადად ისევ გავიმეორებ მე ასეთ ალბათ, არა მარტო კონცერტებაში ვამბობ ამას, ახალ წვეულები, იგივე ლომინაძის შემთხვევაც იყო და სხვები ნებისმიერი ძალიან ნელა ხდება ამ ბიჭების ადაპტაცია, შეთამაშება, ანუ შანსის მიცემა და გამოიძახებენ ტიპებს და ვარჯიშობენ, მერე აგერ ლომინა მაგალითად არც ერთ განაცხადში არ შეიყვანა სამატჩოში, ორივე თამაში დატოვა იმ ერთ ადამიანად, რომელიც მიღმარჩება განაცხადის, ეგ ძალიან ცუდი მომენტი იყო ფეხბურთელისთვის, ყველასთვის ეგრე არის და ვისურვებდი, რომ აი ეს ახალგაზრდები 21 წლამდელთა ევროპის მერე ჩვენ რო გვინდოდა საზონომა კაი ტრავმა მიიღო, მაგრამ სხვები რა, იგივე ოდიშარია სხვა ბიჭებიც იყვნენ, რომ ადაპტაცია გაევლოთ და ეს შეწყმა მომხდარიყო, ეს პროცესი ხდება ნელა. მერე ვაწყდებით პრობლემებს, ის დაგვემტრა, ის ფორმაში არ არის, უი, რა ვქნათ და ამ დროს ახალგაზრდა ბიჭები არიან ნდობის გარეშე და ამდე კლუბი არ არის ეს. კლუბი რო იყოს გასაგებია, იქ თასის თამაშებია, რაღაცა ბევრი მატჩია. კლუბში სხვა საერთოდ სხვანაირი სამუშაო სტილია და ნაკრები ცოტა უფრო ხის და უფრო რისკიან ნაბიჯებს მოითხოვს რა. ხო, ნუ თუ მაგალითად აზეროს არ იძახებ, ანუ ტიპიურ ეს მარცხენა მცველს, მაშინ იგივე გიორგი ტაბატაძე დანიაში ძალიან კარგად თამაშობს, ეხა გოლიც გაიტანს საგოლე შეტევაში ძალიან მაგარი რა და თუ სანიული ამისკენ მიდიოდა რომ ახალი ფეხბურთელები უნდა ენახა თამაშებში გამოიცადა. მაშინ ტაბატაძე ძალიან კაი ვარიანტი იყო რა. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, დაწერეთ კომენტარებში იური ტაბატაძესთან დაკავშირებით რას ფიქრობთ, რომელ პოზიციაზე ხედავთ ნაკრებში, უფრო ადრე იმსახურებდა თუ არა შანსს ეროვნულში, ანუ ეთანხმებით თუ არა ჩემს განხილულ მოსაზრებას. დაწერეთ კომენტარები, დაალაიქეთ აუცილებლად დღევანდელი ვიდეო და გამოიწერეთ კრისტალ სპორტის YouTube არხი. სანამ ეხა გადავალთ მორიგ თემაზე, იქამდე გავესაუბრეთ მე და დიმა ტაბატას და მოკლე ინტერვიუს შემოგთავაზებთ. ეხა მარცხენა ფლანგზე დიდი კონკურენციაა ნაკრებში.
კვარაც და შენ აი სად უფრო ხედავ ისე ეგ თემა რო გადავდოთ გვერდზე ანუ სად უფრო კარგად ავლის შენთვის ამ მე ფეხბურთის ზოგადად ალბათ მარჯვნიდან მირჩენია თუ გუნდი მეორე ზონაში ვეთამაშება და იცავს მათ ანუ არ ორივე მხარეს თანაბრად შემიძლია თამაში არა აქვს ჩემთვის დიდი მნიშვნელობა უბრალოდ მარჯვნიდან უფრო პროდუქტიული ვარ რა ეს საგოლე მოქმედებები რაც მაგ გაკეთებული ყველაფერი თითქმის მარჯვნიდან მოხდა 4-3-3 მაინც ანუ ყველაზე ხშირად კარიერაში ეგ მითამაშია და მაინც ყველაზე კომფორტულად 4-3-3-შია, მაგრამ 5-ცელშიც მითამაშია გარემარბად და 2-ფორვარდშიც მითამაშია მეორე ფორვარდად, ასე რომ ანუ პოზიციის პრობლემა არ უნდა. 21 წლამდელთა ნაკრებში კიდევ არის ერთი კადრი, რომლის დაწინაურებას და სამომავლოდ ეროვნულში გამოყენებას შეგვიძლია დიმა გაშალი მიდიება. ახლა მინდა დაჩი ლორდ-კიფანძის შესახებ ვისაუბრო, რომელიც კრემონზეს გაზრდილია და სერიაში დებიუტი ჰქონდა ამ სეზონში უკვე და ძალიან კარგად მიდის და ძალიან პროგრესირებს და ძალიან კარგ წვრთნელთან არის მოხვედრილი. სამი ფაქტორი მინდა გამოყო იმის მიღმა, რომ ნიჭიერია და პერსპექტიული, ამის გარდა სამი ფაქტორია გამოსაყოფი. პირველი არის ის, რომ ძალიან ცნობილი აგენტი არის მისი მენეჯერი მარსელო სიმონიანი, რომელიც ცნობილი ფეხბურთელების ტრანსფერებზე მუშაობდა და ძალიან ისეთი გამოცდილი აგენტია და თუ დაჩის პროგრესი ექნება დარწმუნებულია, რომ ბევრად საინტერესო წინადადებები წამოვა და დაჩის კარიერული პროგრესი ძალიან ისეთი იქნება თვალშისაცემი და აშკარა. მეორე ფაქტორი არის დავიდე ნიკოლა. როცა ზაფხულში გავიგე, რომ დავიდე ნიკოლა გახდებოდა მთავარი მწვრთნელი კრემონზეს, ეგრევე მივიფიქრე, რომ აქ რაღაც კარგი მოხდებოდა, იმიტომ რომ გოგლიჩასთან მუშაობდა მანამდე და გოგლიჩა მომიყვა ნიკოლაზე ძალიან საინტერესო ნიუანსები, მაგალითად ის, რომ ძალიან დიდ დროს უთმობს ფეხბურთელებთან საუბარს და რაღაც ხარვეზები როცა აქვს ფეხბურთელებს, ვარჯიშზე აჩერებს და რაღაც დეტალურად უყვება, როგორ უნდა მოიქცეს, როგორი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და მოკლედ აი ძალიან დეტალებში ჩადის და იგივე ახალგაზრდა ფეხბურთელი, რომელიც მოწადინებულია და მონდომებულია, რომ განვითარდეს და ბევრი ისწავლოს, ნიკოლა არის იდეალური მწვრთნელი. აქ ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, კრემონზე არის კლუბი, რომელიც თავის აღზრდილებს თითქმის არ ათამაშებს პირველ გუნდში რა. აი ვიალი იყო ბოლოს ისეთი თვალის ყველაზე ისეთი ცნობილი ფეხბურთელი, რომელიც კრემონზემ გაზარდა და შემდეგ დიდი ფეხბურთი ითამაშა. ანუ ძალიან იშვიათად ხდება ფეხბურთელების დაწინაურება და დავიდე ნიკოლა არის მწვრთნელი, რომელსაც შეუძლია რომ გვერდი აუაროს რაღაც კლუბის ესეთ სტრატეგიებს და თუ მოეწონა მას ფეხბურთელი მიცეს დრო და მან მიცა დრო დაჩის არა მაშინ როცა მაგალითად სეზონის ბოლო არის და რაღაც სტატისტიკად შეეთვლება რომ სერიაში ითამაშა, არამედ სეზონის დასაწყისში მე-7 ტურში ითამაშა 9 საათი და ეს საკმაოდ დიდი დრო როცა პირველად თამაშობდა. ნიკოლა მე გააღნიშნა თამაშის შემდეგ რომ აი სიმშვიდე იყო რა მის თამაშზე, თავდაჯერება ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ესე დიდ ასპარეზზე გადიხარ პირველად და კარგი საბჭოება დატოვა და მე დარწმუნებული რომ კიდე მიიღებს დაჩი დროს, უბრალოდ ეს არის პროცესი და ეს სწრაფად არ ხდება და ასევე მესამე ფაქტორზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის დაჩის მამა კახა ლორდ-კიფანიძე, რომელიც ძალიან კარგად ერკვევა საფეხბურთო ნიუანსებში, ძალიან კარგი ცოდნა აქვს ფეხბურთის და ზოგჯერ არის ხოლმე ქართული ფეხბურთელების მშობლებზე ქონია ამბები. არასწორი მოლოდინები არის ძალიან ცუდი რა და სწორი მოლოდინები უნდა ქონდეს, იმიტომ რომ სწრაფად არ ხდება რა წარმატების მიღწევა სჭირდება დრო და ეტაპობრივად უნდა გადაიდგას ნაბიჯები. დაჩი სწორედ ამ პროცესშია რა ეტაპობრივად გავს ნაბიჯებს და იგივე ნიკოლასთან გუნდში ისეთი კონკურენცია, როცა მწვრთნელი დროს გაძლევს ამის მიუხედავად, ანუ ამ დიდი კონკურენციის მიუხედავად გამოუცილ ფეხბურთს. იმიტომ რომ პრიმავერაში სადაც დაჩი თამაშობდა შარშან კაპიტანი იყო. პრიმავერასა და სერიაში არის კოლოსალური განსხვავება რა, ძალიან დიდი განსხვავებაა და ზაფხულში შეკრებაც გაიარა დაჩი სერიას გუნდებთან ითამაშა. და ნუ ეხლა უკვე პირველი გუნდი, ანუ სრულფასოვანი წევრია პირველი გუნდის, უბრალოდ დრო ჭირდება, რომ მუდმივი სათამაშო დრო მიიღოს და აი ნახოთ ზამთარში როგორ წავა საქმე. შეიძლება იჯარით წავიდეს სერია B-ში, მაგრამ ისიც ვარიანტიც არის, რომ სეზონის ბოლომდე დაჩის კრემონზეში ნახოთ რა არის პროცესია და ეს წინასწარ ამის გათვლა ძალიან რთულია. ახლა ერთ თემაზე მინდა ვისაუბრო, დიდი ხანი მაწუხებდა ეგ ამბავი და მინდა რომ გავაჟღერო. ეს ეხება ჩვენ საშინაო შეხვედრებს ნაკრების გულშემატკივრობად თლიანად შეფუთვა მატჩის, როცა იწყება შეხვედრა, ბილეთებზე რა ამბავია და როგორი გადაჭედილია დინამო ნაკრების საშინაო თამაშებზე, ყველა ვიცით ბოლო წლებია და ყოველთვის შურის თვალით უყურებდი რა. იგივე თურქებმა რაც გააკეთეს ეხლა ბოლოს მატჩებზე, საოცარი მასპინძლობა იყო ესპანეთშიც ვიყავით და ესპანეთის საქართველოზე, ანუ ის დროშების აწევა და შუქები რო ქრება, ინთება და გვარების გამოცხადების დროს რა აჟიოტაჟია სტადიონზე, რა გარემოა იმ წამსვიან მოქმედებს დამთრგუნველად სტუმარ გულშემატკივარზე დარწმუნებული ვარ ფეხბურთელებზეც რა. საზეიმო გარემო არის და ბევრგან გვინახავს ეგ და ყოველთვის უყურებთ აი ესე შურს და ჩვენს გვინდა და ერთხელაც ამუდამოდ ხო შეიძლება რომ საორგანიზაციო კუთხით ეს ვისაც ევალება რომ ჩვენს გავაკეთოთ რა უნდა მოზაიკა რომ დაიხატოს ელემენტარულად. უნდა რამდენიმე 1000 რაც არ რამდენი ბილეთს იყიდება იმდენი ფერის ქაღალდი რომ მივა გულშემატკივარი და აწევს და იქნება საოცარი სურათი.
ერთადერთხელ იყო ყაზახეთთან, აი ჩაკვემ რო გაიტანა იმ თამაში, იმის მე მსგავსი არაფერი მინახავს. რატო არავის არ აწუხებს ეს, ან რატო არ ხდება ამის გაჟღერება, რომ აი ეს სიყვარული და დიდი მოთხოვნა რაც არის ნაკრების მატჩების მიმართ გადაიზარდოს და ავიდეს მომდევნო საფეხურზე და განვითარდეთ ჩვენს დავეციოთ აი თურქებს, ესპანელებს, ხვებს ყველას რა, ვისაც ფეხბურთი აი ესე ავადმყოფურად უყარს კაი გაგებით, როგორც ჩვენ. ერთხელ და სამუდამოდ რავი რა გახდა, არ არის ეს დიდ ხარჯებთან დაკავშირებული და რაიმე ცოდნასთან. ჩვეულებრივი მარტივი ამბავი არის, თუ ფეხბურთი გიყვარს და რაღაცებს აკვირდები, შენც უნდა გაიმეორო. ველოსიპედის გამოგონება არ გიწევს რა. უბრალოდ უნდა გააკეთო ის, რასაც აკეთებს სხვა ქართულ ფერებში. რავი, თუ გაითვალისწინებენ ამას, ძალიან ბედნიერი ვიქნები მე და კიდევ გავაჟღერებ სხვადასხვა სივრცეში, სადაც მომეცემა საშუალება. მე ცოტა კრეატივის კუთხით შევხედავ ამას, მაგალითად იგივე სიმღერები სტადიონზე, აი ახალი არაფერი არ არის რა. ყველაფერი რაღაც გადმოთარგმნილი ძირითადად რა. და რომელიც სხვა სტადიონზე, ევროპაში ეხლა სხვა სტადიონზე იქაც ისმის იგივე სიმღერები და რაღაც ჩვენ აი ლოკალურ დონეზე რაღაც საინტერესო ტრეკები, რაღაც სიმღერების ჩარტები, რასაც ქვია, საფეხბურთო ჩარტები უნდა შეიქმნას რა და არ შეიქმნა რა და ამ მხრივ რაღაც ცოტა ისეთი დანაკლისი მაქვს რა მე. და ცოტა უნდა დავეციოთ ბავშვებად ევროპას და ან ამას არ გულისხმობ კონკრეტულად ფანკლუბს ზოგადად რა საზოგადოებაზე ვსაუბრობ, ვისაც უყვარს ფეხბურთი არის სტადიონზე და ასე შემდეგ რა. თლიანად კი მაგ მხრივ სამუშაო გვაქვს. იგივე ხა პოეტები ბევრი ყავს და რაღაც ისეთი საინტერესო არავის არაფერი შეუქმნია. რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? დაწერეთ კომენტარები და ზოგადად თუ მეტი ადამიანი აყვება ამ წამოწყებას და ამ იდეის ირგვლივ მეტი ადამიანი გაერთიანდება, ჩვენ მზად ვართ რომ მაქსიმალურად საომალოდაც მეტ ადამიანამდე მივაწვდინოთ ეგ ინფორმაცია, ხმა გავაჟღეროთ და ერთიანად წამოვიწყოთ ეს თემა და მომავალში უფრო მაღალი კულტურა იყოს გულშემატკივრობის და გარემოც იყოს ისეთი დონის, როგორც ევროპის სტადიონებზე არის. მოკლედ ველოდებით თქვენს იდეებს და კომენტარებს გამოუშვთება. მივადექით ტალანტის ნაწილს და სანამ დღევანდელ ძალიან მაგარ ბავშვს გაგაცნობდეთ, იქამდე აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ ჩვენი წინა ვიდეო, წინა ტალანტი ალექს ბრეგაძე, ვისაც არ გინახავთ, უეჭველი ნახეთ ეგ ვიდეო. სასიამოვნო სიახლე შევიტყვეთ ჩვენი ტალანტის შესახებ. ესპანეთში მიდის, ესპანიოლში, სინჯებზე და რა ვიცი, მე მგონი ამასაკში ეგეთი წარმატება და ყურადღების მიქცევა და ნუ ჩვენი წვლილიც რა თქმა უნდა ჩვენც შევიტანეთ და ბედნიერები ვართ თამაში თუ ვინმეს რაიმეში დავეხმარებით. პირველ რიგში ჩვენი მიზანი ეგ არის, რომ ტალანტები აღმოაჩინოთ, წინ წამოვწიოთ, აქამდე უცნობი ბავშვები და შემდეგ უკვე ესეთი განვითარება თუ მოყვება, რა ვიცი, ამაზე მაგარი მეგონი არაფერი არ არის. თან ალექსისთან დაკავშირებით იმას მინდა გავუსვა ხაზი, რომ ნაკრების ფეხბურთელი არ არის. ჩვენ შეიძლება შევარჩიოთ ფეხბურთელი, რომელიც ნიჭიერია, ნაკრებში არ არის, მაგრამ ამის მიუხედავად შეუძლია მაღალი დონის ფეხბურთის თამაში და ალექსი არის ამის მაგალითი. და წინა ეპიზოდის ჩაწერის შემდეგ ბევრი მენეჯერი დამიკავშირდა და როგორც ვიცი, მის მიმართ ინტერესი ძალიან გაიზარდა და ძალიან მახარებს ის ფაქტი, რომ ჩვენ არ შევცდარვართ, დავინახეთ ნიჭი ფეხბურთელში და ეხლა უკვე მასზეა დამოკიდებული, როგორ განვითარდება დიდი შრომა საჭირო იმისთვის, რომ დიდ საფეხბურთო ქვეყანაში მაღალ დონეზე ითამაშო. ახლა კი ჩვენი დღევანდელი ტალანტი 13 წლის გიორგი კაპანაძე ვიყავით ბორჯომში. ბორჯომის თორი ასეთი კლუბი არის და მოკლედ ძალიან მაგარი სიუჟეტი ჩავწერეთ. იქამდე ტრადიციულად სტუდიაში გავშვლით და გაგაცნობთ ჩვენს ტალანტს მრავალი კუთხით, თუ რა ძალიან მაგარ ბავშვთან გვაქვს საქმე, დიმა დაიწყე და გავშალოთ ნელ-ნელა. ჩვენ შერჩეულ ტალანტებს შორის გიორგი ყველაზე პატარაა, 13 წლისაა, მაგრამ ძალიან ნიჭიერია და ამიტომ მინდოდა რომ რეგიონებში მაქსიმალურად ჩავსულიყავით, მაქსიმალურად მეტი ფეხბურთელის მიგვექცია ყურადღება და ბორჯომი ცოტა ისეთი რეგიონია, პირველი გუნდი დაბა ლიგაშია, მაგრამ ძალიან დიდი შრომა იდება იქ, ძალიან ნიჭიერ ბავშვებს დიან და მინდოდა რომ მაქსიმალურად ყურადღება მიგვექცია ამ გუნდისთვის და თავარი მწვრთნელი, სერგი კობესაშვილი, რომელიც ძალიან დიდ შრომას დებს, გარდა იმისა, რომ გუნდური ვარჯიშებია ინდივიდუალურად დავარჩევს ფეხბურთელებს და სხვა კომპონენტების დახვეწაში, სხვა უნარების გაუმჯობესებაში, მაგრამ ეხმარება რა ეს პროცესი. დიდი ცოდნა ქონდა თვითონ მწვრთნელსაც რო გავესაუბრეთ, ისე საინტერესოდ ხსნიდა და დარწმუნებული ვარ ბავშვებსაც ისე უხსნიდა ამ ყველაფერს, ეტყობათ რა, მოედანზეც ყველაფერი ჩანს გიორგის თამაშში და ძალიან სასიამოვნოა, რომ ახალი თაობა წამოვიდა მწვრთნელების, რომლებიც ესე არიან ჩართული და ამ კუთხით რაღაცა სიახლე შემოიტანეს თანამედროვე მიდგომა არის ეგ ახალი ამაში. არაფერი არის, ახალი არის ჩვენთან ეგ და ძალიან კაია, რომ ორმაგი ვარჯიშები უტარდებათ ბავშვებს და ტაქტიკურად ერთი-ერთზე ინდივიდუალური საუბარი და აი თითოეულ შეცდომაზე რაღაცა ესე მითითება და დეტალების ჩაძიება ძალიან მაგარია რა. აი ყველაფერი მე მოედანზე ჩანს. თბილისის დინამოს აკადემიამ ჩაატარა სელექცია რეგიონში და რეგიონებში და 325 ბავშვიდან 18 ფეხბურთელში მოხვდა გიორგი, შემდეგ ვილნიუსში იყო წასული ატეიტის თასზე და იქ საუკეთესო თავდასხმელად დასახელდა და ძალიან კარგი თამაშები ჰქონდა, უყურე ამ თამაშებს და კარგი დრიბლინგი, აი კვარამროვიჩის ბურთს რომ მიიღებს და ერთი შეხებით რო უკვე წინ აქვს ბურთი. აი ეგეთი ტექნიკა. მიღება გასწორება რომ ერთია და ასე და როგორიც სისხლიანი არის და
ანუ ამას აქში მე პირველ რიგში რაზე გავოცდი, ანუ რა. ესეთი პატარაა და რამდენი გოლი გააქვს ჯერ ან გუნდის ნახევარი გოლების მის ანგარიშზეა, რა 50 გოლი და 25 ერთ ბავშვს აქვს. ძალიან მაგარი შედეგია და საერთოდ ემოცია ბავშვს არ აქვს, ანუ რა. არც რაღაცის ისეთი თავში ავარდნის მომენტი, არაფერი. ძალიან აი დგას ესე, ნახავთ ყველაფერს კადრში. 0 ემოცია, წარბი საერთოდ არ ხრის, არაფერი და რავი, არა და რა შედეგებზე გადის და რა მაგარი სკილები აქვს ესე რომ ვთქვათ, რაც რომ მოძრაობები და ასე შემდეგ. ფეხბურთელის შერჩევისას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, როგორ მოძრაობს დაკარგული ბურთის შემდეგ. და აი გიორგისთან დაკავშირებით ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ როცა ბურთი იკარგებოდა, დაცვაში მოდიოდა, ვარდნები ჰქონდა და ცდილობდა რომ ბურთი დაებრუნებინა. ანუ დაცვითი ფუნქციების შესრულება თანამედროვე ფეხბურთში. ნუ კვარას მაგალითი რა ვიცი. კი. სახეზია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად ადრეული ასაკიდან ფეხბურთელმა გაიაზროს რომ თუ არის შემტევი დაცვაში მაინც კარგად უნდა ითამაშოს არის ხო შეიცვალა ფეხბურთი და ამ ტენდენციებს უნდა ვიყვეთ და ხო და გავყვეთ და აი ეს უნარიც მომეწონა მასში რა რომ დავინახეთ და ძალიან კარგია ბრძოლის უნარიანი ძალიან და ანუ 1-3-ზე და ცენტრში ხშირად იწევს და იქ ისეთ ანუ ამას აქ შეხა იმდენად არ არის უხეშობა და რაღაც მაგრამ ეთყობა რა ისეთი სტილი აქვს რომ ბევრი მოხდება ფეხებში უეჭველი რო გაიზრდება მე და თვითონაც არის თავგანწირული თამაში ახასიათებს ამტანია და ძალიან მოძრავია და დაუღალავი არის რა და ერთ-ერთზე უყვარს მეკარის მოტყუება მაგას მე ყველაფერს ნახავთ ჩელენჯშიც მის ინტერვიუშიც რო გადის მეკარისთან პირისპირ ძალიან ხშირად ცდილობს რომ მოატყუოს და სარიალ კარში გაიტანოს და კარში არ არტყამს. კარში არ არტყავ, კიჭა რონალდო იყო ეგეთი, რომელიც ყველაზე მეტჯერ ატყუებდა, ყველაზე მეტი გოლი აქვს გატანილი, ის 100-ზე მეტი გოლია გატანილი, ისე რომ მეკარე მოატყუა და სარეკარში შეეგორა რა. კაცის მოტყუება ცოტა ზედმეტად უყვარს, ზოგჯერ იცხრება უკან დაბრუნება და კიდე უნდა რომ მოატყუოს კაციან. ეგ უკვე ბრაზილიური ნეიმარი რასაც უშვებოდა სანტოსში ყოფნის დროს, ცველებს რაღაც ეგეთი აწვალებს. განვითარების პროცესია და რა თქმა უნდა მინუსები იქნება და მაგაზე მწვრთნელი მისი იზრუნებს დარწმუნებული ვარ, ისეთი მწვრთნელის ხელში არის. და ნუ პრაგმატიზმის ელემენტები მე უფრო შემოვა, როცა უფრო ახლოს მივა პროფესიულ ფეხბურთს. ახლა გადავიდეთ ჩვენს FIFA-ს კარტზე და შევადგინოთ ჩვენი ბიჭის მონაცემები, იმა დავიწყოთ, აბა გადავიდეთ. დავიწყოთ. სისწრაფე 85, დარტყმა 78, პასი 76, დრიბლინგი 87, დაცვა 55, ფიზიკა 78. და მთლიანობაში მონაცემები მივიღეთ 83. შვენიერია, ახლა გადავიდეთ უკვე საქმეზე და ვნახოთ ჩელენჯებში როგორია ჩვენი ბიჭი და მე დავუბრუნდეთ შეაფასეთ ჩვენი სიუჟეტი. No, I done wrong, left your heart torn. Is that what devils do? Took you so long, where only fools go. I shook the angel and young. Now I'm rising from the ground, rising up to you. Filled with all the strength I found, there's nothing I can't do. ეხა 1-1-ზე თუ გამწდები, მე ვაკეთებ 1000 დას, თუ არა შენ. მოსულა? ბიჭო, აი ვანდაიკის სეზონი რო იყო რა პრემიერ ლიგაში რო ვერავინ ცდებოდა, აი დამიმთავრა ეგ მშრალი სერია რა. ეხა შური უნდა ვიდიო და პენალტებში შევეჯიბროთ. უეჭველი უნდა გავიტანო. Destroy everything, they bring down angels like you. გაეტერფეთ და არ გამომივიდა. აი ხა თუ გაიტანს, აზიდვები უნდა გავაკეთო. ვერიძიებ შუს ჩემზე, აგერხება. ეგრე გამოვიდა. There's nothing I can't do. I need to know now, can you love me again? I need to know now, can you love me again? ტალანტების ამორჩევაში და მოძებნაში მაგარია, მაგრამ ესეთებში ზრიანი. 1 2 3
5 და 8. ასაკთან შედარებით ძალიან საკაიფოდ გაიქცა და იმა მე მგონი მოუმატებს კიდევ უკვე. კიდე მოუმატებს აუცილებლად. უეჭველი. ჩვენ ბიჭზე ახლა ვიცით რომ 1-1-ზე გადის დიმსონ და რა შვება? მეკარის მოტყებას ცდილობს, არ არწავს. ო, ანუ ეშინია რომ არ გავაფუჭა მომენტია რა და ურჩევნია რომ უეჭველი იყო. მეკარისთან ახლოს მივიდეს და მოღატყოს ისე გაიტანოს. მაგაში წეგან ვახსენეთ რომ კიჭა რონალდოს გავს. ყველაზე მეტი გოლია გატანილი ისტორიაში 100-ზე მეტი მეკარის მოტყუებით. ოპა! შევუსტილში მოატყო. ანუ კიჭა წააგავს ცოტა ნეუბნები რაღაცით. ეხლა ახალი ჩელენჯი გვაქვს დღეს თქვენ მოზადებული დრონიდან ჩამოვაგდებთ ბურთს და ტექნიკას გავზომავთ გიორგის როგორ მიიღებს. ეს ჩელენჯი ჯერ არ გქონია პირველად თუ პირველია კი და ერთ შეხებით ნახოთ ბურთთან შეხება როგორი იქნება. It's unforgivable. ეს არის Adidas-ის სპორტული და ეხლა გავზომავთ შენი დარტყმის სიძლიერეს. მოგცემ ნიშანს და დავაკონექტეთ და რაც შეგიძლია გონახე. Destroy everything. They bring down angels like you. დარტყმის სიძლიერე ნახოთ. 56. საკმაოდ კაი სიძლიერე არის. მეთუმეტეს ასაკიდან გამომდინარე. ეხლა გაჩვენებთ თორის საფირმო შეტევას, რითიც ლიგაში არიან საუკეთესოები. ძალიან ტექნიკური ბიჭები არიან და მაგარი კომბინაციები იქნება. ოჯომის თავს გაუმა! ტიკი-ტაკა თორის შესრულებით. მაგარი კომბინაცია. აი ესე ადიან და კადრებშიც ნახეთ რა, ყველაფერი. აი რას ვამბობთ, ძალიან ტექნიკური ბიჭები არიან. ესე სწრაფად თამაშობენ და ესე მწვრთნელის ხელი ეტყობათ და გამორჩეული სტილი აქვს რა, ინდივიდუალური ვარჯიშებიც აქვს ცალკე და აი ყველაფერი შედეგი აღარ არის. კი. გოლების რაოდენობა? გოლების რაოდენობა არ ვიცი რა ვიცი 4 გუნდს ეყოფა ალბათ. 16 ტურში გაიტანეს 52 გოლი და 25 გაიტანა გიორგი. ეს ბიჭები უეჭველი ითამაშებენ დიდ ფეხბურთს რა. აგერ მე ეს იყო მithქვამს და კადრები არის ისტორიაში დარჩენილი. აი ნიჭი რო არის, ეს არის ძალიან ისეთი ცხადია და ამის დანახვა რა ძალიან მარტივი. ეხლა ამ ყველაფრის შემოქმედთან გავისაუბროთ და ერთი კითხვა მაქვს თავარი. აი ამ რაც ვნახეთ ეხლა რა ამ ყველაფერს როგორ ამზადებთ ბავშვებს ფსიქოლოგიურად, ტაქტიკურად და მენტალურად რა ყველაფერი რასაც ხედავთ მარტო მოხაზვა და რაღაც არ არის და დეტალები რო გავაცნოთ აყურებელს. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია რეგიონიდან დაიწყო და მივხვდი იმ ეტაპამდე ბიჭები როგორც არიან და როგორ ეტაპამდეც არიან. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ერთი ოჯახი თუ არ იყავით, გამორიცხულია, გავს შედეგზე მიღწევა. შემდგომ კიდე ინდივიდუალურად ვესაუბრები ხოლმე. მაგალითად კონკრეტულად გიოზია საუბარი ძალიან უჭირდა თავიდან ფსიქოლოგიურად გახსნა. ანუ იბოჭებოდა შემოჭილი ბავშვია და თვითონაც ზოგადად უჭირს კომუნიკაცია. რაც შეეხება ტაქტიკურ სვლას, სულ მასშტაბებად მიმართულებები რო შეცვალოს, სულეობრივი რომ მიმართულება შეცვალე, მიმართულება სწორედ პოზიციაზე რო არ იყოს, მიხვდით რომ ანუ მარცხენა ფეხით იმუშავე, მარჯვენა ფეხით იმუშავე და ყველაზე მეტად უჭირდა კიდევ დაბოლოება. და ძალიან ბევრი გვაქვს ნამუშევარი იმაზე, რომ აი დაბოლოება როგორ გავაკეთოთ, როგორ დაუტყა, როგორ შევუცვალო. ხშირ შემთხვევაში აკეთებს ყოველთვის საგოლე განაცემას, იმიტომ რომ უჭირს გოლის გატანა. და მაგას ძალიან დიდი გვაქვს ნამუშევარი და ერთ მომენტში ჩაასიქ, რომ მეკარე სატყუებს იტანს გოლს. ერთი სიტყვით აი მე ასე ვიტყვი, რომ ჩვენ ერთი ოჯახი რო არ ვიყოთ, ის რო ვისაუბრეთ ფსიქოლოგიაზე რა. აი ფსიქოლოგიურად ერთმანეთს ახლევენ ბიჭები და ისე არიან რომ ყოფილა შემთხვევა რომ აი 3-0 და შემოგვიტრიალებიან და 4-3 მოგვიგია რა ეს რა თქმა უნდა ფსიქოლოგიური მომენტია ისე შეუძლებელია რომ მსგავს შედეგამდე მიაღწიო რა მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ გვერდში დგომისთვის დაფასებისთვის მადლობა უფალს რომ აი მართლა თქვენ თავი გამოგვიგზავნა და ყველა გაიგებს ბორჯომში რომ მუშაობთ სასპორტო სკოლაში თორელებში და რავი აი შრომა კიდე მე ვიცი რომ აი ადამიანის შრომა ყოველთვის დაფასდება და მადლობა თქვენ შრომის დაფასებისთვის. მადლობა პირიქით თქვენ ყველაფრისთვის. ისეთი გარემო დაგხვდა აქ და მაქსიმალური ხელშეწყობა და
წეღან მენტალურ და ფსიქოლოგიურ მხარეზეც რო გავუსვით ხაზი, ქართულ ფეხბურთშიც არის ეგ პრობლემა, რომ 0-3-დან თამაში შემოტრიალება. ზოგადად თამაში შემოტრიალება ჩვენი მინუსი იყო ყოველთვის და აი ამ მიმართულებით და ამ დეტალებში რომ ვშავოთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას და დარწმუნებული ვარ, რომ ეს დღევანდელი კადრები რამდენიმე წლის მერე შედეგს გამოიღებს და კიდე დაუბრუნდებით ჩვენ ამ ადგილს არაერთხელ და კონცერტება ზოგადად დაბრუნდება აი ამ საოცარ ბავშვებთან აუცილებლად და ოჯახური გარემო რო აღნიშნეთ პირველივე ფეხის შემოდგმიდან იგრძნობოდა რა და ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ყველაფრისთვის. მოვიდა შენი ქარდიც, აბა, შეაფასე მონაცემები. ეს მე და დიმას სუბიექტური აზრი არის. ამას წლების შემდეგ მე მიუბრუნდებით ისე. აი, ჩვენგანს ამახსოვროთ. მადლობა. ეხლა გადავიდეთ ინტერვიუს ნაწილზე. 77 ნომრით თამაშობდა. მე ვიცი რაღაც ისტორია ახლდა ამ მაისურის აღებას. თავიდან 7-იანი აღება კიდე როგორც ვიცი. 7-იანი აღება მინდა და თავიდან, იმიტომ რომ ეგ ნომერი ყველაზე მეტად მიყვარს. და მე 77 რატო აირჩიე? ყვარას გამვალ. აი მე კაისთან როცა გადიხარ ხოლმე ცდილობ მოატყო, არ ართხან ხოლმე და რატო? ეგ რო გავდივარ მე კარტთან ერთად ეს მგონი რომ სულ ვაცი ხოლმე და ვატყო. კუმირი მინდა შენი მითხარი, ვარ. ბაპი აქვს. ბაპე. სერგი მასწავლებელი როგორ დაახასიათება? ძალიან კარგი მასწავლებელია და გვერდში გუდგას მთელი გუნდს. დიდი ხანია რაც სერგისთან ვარჩიებ. 1-4 წელია. და ეს ინდივიდუალური ვარჯიშები რაში გეხმარება რა უნარების გამოჯობესებაში? ალბათ რა უნდა ინდივიდუალური ვარჯიში ვერ ყოფილიყო ეს, მაგრამ ვერ ვითამაშებდი. და რა კონკრეტულად რა ასპექტები დახვეწე? სკილები, კარში დარტყმა, ყველაფერი. აი თამაშის დროს. აი ხო არა, რთული თამაშები უფრო მარტივი მეტოქიდან გამომდინარე. ყველაზე მეტად რომელ სტილში გზნობ თავს კომფორტულად და კონცერტების დროს, პრესინგის თამაშის დროს თუ ბურთი როცა გიჭირებთ აკონტროლებთ. ბურთი ასაგუჭიროს. ლეაო, ვინისიუსი და რაფინია. ერთი გაყიდე, მეორე სკამზე დასვი და მესამე ძირითადში. როგორ გადაანაწილებ? ლეაოს გავყიდე, რაფინას და ვინისიუსს დავუჭი. საქართველოს ნაკრებში ვინ არის შენი ფავორიტი ფეხბურთელი? დღევანდელი ფორმაციიდან რა თქმა უნდა. ყვარა. ყვარა. შენ საოცნებო კლუბი? რეალი. კონცერტებას თუ უყურებ? კი. თანაგუნდელი რომელსაც უსიტყვოდ უგებ. ყველაზე კარგი ის ქიმია ვისთან გაქვს. შალიბაშვილი. შაპრიზი ის არის. სველია, მაგრამ ანუ ჯანმა რო იდება სულ ეგ მიწოდებს. დღევანდელი თანამედროვე ვარსკვლავებიდან შენი პოზიციიდან გამომდინარე, ყველაზე მაგარი ჟონგლიორი ვინ არის შემოძრაობებში, სკილებში? შოუს ვინ დგამს ყველაზე მაგრად? აუ, ჩემთვის დუე ალბათ. აი 10 წლის შემდეგ სად და რა დონეზე გინდა რომ იყო? თამაშად ვითამაშო? ხო ან სად თამაშობდი, რომელ გუნდში? რეალში. 10 წლის მერე ამ ვიდეოს ამოვწერებთ და ვნახოთ სად იქნება. კარგი. მოკლედ მადლობა პირველ რიგში მთლიანად კლუბს, ყველას ჩვენთან დაწყებული, შენით დამთავრებული. და რა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს ვიდეო იმდენჯერ ამოიწევა რომ შენი დამსახურებით რა. ძალიან მაგარი ხარ და ეგრე გააგრძელე. გოლების აღნიშნა არ არის საჭირო. მე ოპტა დათვლის სტატისტიკას. მადლობა აბა ყველაფრისთვის. და შენს გუნდელებს მოუბრუნდებით მე შემდეგ ვიდეოებში. კიდე ჩამოვალთ. მადლობა. კი. შენით დავიწყეთ და აგერ იმ ბიჭებით გავაგრძელებთ იქ რო დარბიან. დაალაიქეთ დღევანდელი ვიდეო აუცილებლად მაქსიმალურად ბევრი ლაიქი მოვაგროვოთ, დაწერეთ კომენტარები, გაამხნევეთ ჩვენი ტალანტი, თქვენს კომენტარებს მაქსიმალურად ვეცნობით ბოლომდე და ვითვალისწინებთ. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო კონტრშეტევა მორიგი ტალანტით დაგიბრუნდებათ. აბა მაგრად.